30 ივნისი 4 შაბათი უყურებთ თავისუფალ სივრცეს, მე ჟურნალისტი ვახტანგ ხუზგეშვილი ვარ საღამოშტებს. საგაზაფხულო სესიები დაიხურა პარლამენტის წინ გაშლილი კარვები რჩება. მეათე მოწვევის პარლამენტი, რომელმაც მუშაობა ბოიკოტის რეჟიმით დაიწყო. 6 თვის განმავლობაში ოპოზიციისგან ერთადერთი რამ ისმოდა. არჩევნები არ იყო ლეგიტიმური, რომ არ ვცნობთ მის შედეგებს. არ შევალთ იქ, სადაც არაფერი აქვს საერთო პოლიტიკასთან. არჩევნები გაყალბდა. არ ვცნობთ ლეგიტიმურად არჩევნებს, რომელიც ჩატარდა და არც ერთ შემთხვევაში არ შევალთ პარლამენტში. შევიდნენ. დიახ, შეთანხმება, თანხმობა, კონსენსუსი, კომპრომისი, ეს არის ევროპული სტანდარტი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შეთანხმება, რომელიც კომპრომისს მოითხოვდა ყველა მხრიდან. ჩვენ მოვახერხეთ ეს კომპრომისი გავუკეთებინა. შევიდნენ აჭარის უმაღლეს საბჭოშიც. ორივე საკანონმდებლო ორგანოში საგაზაფხულო სესიები დაიხურა. დღეს თავისუფალ სივრცეში ვაფასებთ საქართველოს პარლამენტის და აჭარის უმაღლესი საბჭოს საგაზაფხულო მუშაობას. წინ ცხელი პოლიტიკური ზაფხულია. ბოლო გაჩერება შემოდგომაზე 2 ოქტომბერს იქნება თავისუფალ სივრცეში საზოგადოებრივი პოლიტიკური დებატები. ერთმანეთს ხვდებით საღამოს 9-ზე თავისუფალ სივრცეში. მაშასე ხსნით საზოგადოებრივ პოლიტიკურ დებატს ნუკა არველაძე ჟურნალისტი და ასევე დავით ნებიერიძე ანალიტიკოსი შემოგვიერთდებიან საღამოშიდობისა მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონ დავით, თქვენგან დავიწყებ. მეათე მოწვევის პარლამენტმა დაასრულა საგაზაფხულო მუშაობა, ასე ვთქვათ. 6 თვის განმავლობაში ოპოზიცია არ შედიოდა საქართველოს პარლამენტში, ანონშიც იყო გამოტანილი, რაც გვესმოდა ერთადერთი რამ, რომ ისინი გაყალბებულ პარლამენტში არ შევიდოდნენ. როგორ აფასებთ მეათე მოწვევის პარლამენტის აი ამ მონაკვეთს უკვე, რაც იმუშავეს კანონმდებლებმა? ეს ამ პროცესმა დაადასტურა ის აზრი, რის გამოც არ შედიოდა ოპოზიცია პარლამენტში, იმიტომ რომ მოქალაქეები ხედავენ, რომ ქართული ოცნება მთლიანად მომართულია მხოლოდ ძალაუფლების, ხელისუფლების უზურპაციაზე და ამ ძალაუფლების შენარჩუნებაზე. დანარჩენი ყველაფერი მათ საერთოდ არ აინტერესებთ. არ აინტერესებთ საქართველოს მოქალაქეები, არ აინტერესებთ მკვდარი ეკონომიკა, არ აინტერესებთ COVID პანდემია, არ აინტერესებთ კრიმინალის უკიდურესად დამძიმებული ვითარება და ყველაფერი აი აბსოლუტურად ღლიცინისა და ძალაუფლების უზურპაციის მეტი მათი მუშაობა სხვანაირად მე მათ მუშაობას ვერ გასაგებია ხელისუფლებაზე თქვენ ეს პოზიცია გაქვთ, მაგრამ ოპოზიციის მხრიდან ფიქრობთ რომ საქმიანი არის ისინი რაც შევიდნენ საქართველოს პარლამენტში, მათი მუშაობა საქმიანი არის ბატონ დავით? რა თქმა უნდა, ჯერ ეგერთი დავიწყოთ იქიდან, რომ ოპოზიცია შევიდა პარლამენტში მხოლოდ და მხოლოდ ერთი მოტივით, რომ გაიკვალოს საქართველოს გაიკვალოს გზა რიგგარეშე არჩევნებისკენ. და არ დაუტოვონ არანაირი კომფორტის სივრცე ამ უზურპატორ ხელისუფლებას. აი ეს იყო მთავარი ამოცანა. და აი ამ ამოცანის შესრულებაზეა დამოკიდებული ჩვენი ქვეყნის მომავალი. იმიტომ რომ ჩვენ ფაქტიურად სახელმწიფო დავკარგეთ და ვკარგავთ უკანასკნელ იმედს ამ სახელმწიფოს წარმატებული მომავლისა. გასაგებია. ნუკა არველაძეს ეცინება, რა თქვა ნუკა ისეთი თქვათ გასაცინებელი ბატონმა დავითმა, ის ამბობს რომ დავკარგეთ სახელმწიფო ოპოზიცია იქ ხელისუფლების დეპუტაცია იქ შესული არის საღლიცინოთ და რომ არაფერს არ აკეთებენ ისინი. აი ასეთი არის ბატონი დავითის განწყობილება. მე პრინციპში სხვასაც არ ველოდი ვახო გამომდინარე მისი პოზიციონირებიდან ნაციონალურ მოძრაობასთან და ჩემთვის ერთადერთი ის არის გასაოცარი, რომ ყველა ამ ქვეყანაში ვცხოვრობ და ყველა ვხედავთ რა ხდება და უკაცრავად ბოლო წლები და ბოლო თვეები, განსაკუთრებით ბოლო 6 თვე იყო ეს საკმაოდ ხილული. ოპოზიცია საბოტაჟის მეც ქვეყნის წინააღმდეგ არაფერს არ აკეთებს აბსოლუტურად. საბოტაჟის ცნება განმარტება თუ შეგიძლიათ
მოგვიყვანოთ. მე ბევრი რამე რას შემიძლია ნიშნავს და მაცალე საბოტაჟი? ხლა ლაპარაკი ძალიან. საბოტაჟი რას ნიშნავს? საბოტაჟად მიგაჩნიათ თქვენ ის რომ ვამხელთ ამ ხელისუფლებას ძალაუფლების უზურპაციაში, რა მიგაჩნიათ საბოტაჟად რომ არ ვეთანხმებით გაყალბებული არჩევნების შედეგებს, თუ აი რა მიგაჩნიათ? ხელში ჩაიგდოთ. ვაჭრების გუნდი ხარ და რა თქმა უნდა, ეს საიდუმლო კი არ არის, რა თქმა უნდა, ამ უზურპატორ ხელისუფლებას უნდა გამოუგლიჯოთ ძალაუფლება, რომ ეს სახელმწიფო არ ჩაგვაყდეს ხელში. თქვენ ვერავის ვერაფერს ვერ გამოგლიჯავთ, მარტო გამოგლიჯვაზე ხართ გადასულები, ყველა აბსოლუტურად. საქმის კეთების ნაცვლად. იცით პარლამენტში რამდენი რამეა გასაკეთებელი? რისი გამკეთებლები ხართ? და პატარა ბავშვები ქუჩა დადიხართ. ან ეს რაცია ქვეყანა ერთი სული გაქვთ, როდის ჩამოიშლება რეალურად ყველა ინსტიტუტი. რატო გაქვთ ხალბატონო? როდის დაიღუპება? ნუკა, რატო გაქვთ აი ეს განცდა, რომ ერთი სული აქვს, როდის ჩამოიშლება ქვეყანა? აი რატომ გაქვთ ეს განცდა? მახო ეს განცდა, იმიტომ რომ ის რყევები, რაც ქვეყანა ბოლო თვეები განიცადა, აი უაზრო საბოტაჟის, უაზრო აქციების გამო, რომელმაც მხოლოდ აი მაგათ პატარა ნაწილს ახეირა რა. აი, კაი სამსახურები დაითრეს, კაი ხელფასები აქვს და ის ვინც ქუჩაში ხალხი ედგა, ყველა მიატოვეს ესე გამოდის. ვინ დაითრია სამსახურები? მე ერთადერთი არ მესმის რუსთაველს ვის გულისხმობ, ეხა აჭარის უზენაეს საბჭოში მე როგორც ვიცი სხვა რეგლამენტი მუშაობს. თუ არ გაწევრიანდა ოპოზიციონერი დეპუტატი ის ხელფასს ვერ მიიღებს. როგორც მე ვიცი, ყველა რეგლამენტი გაიარეს და ყველაფერი ისე გააკეთეს, რომ თბილად იჯდნენ ეს პერიოდის გამო. არ ვიცი, აი რამდენიმე წუთი იქნებიან ისინი ამ კითხვას მათთან დავსვავ. ბატონ დავითთან მინდა გადავიდე. ბატონო დავით, თქვენ იყავით ქუჩაში, ცნობილია რომ თქვენ ოპოზიციის მომხრე ხართ. აი რა მოიტანა აი ამ ქუჩის აქციებმა, ბატონ დავით? ოპოზიციონერი ვარ მე, ოპოზიციის მომხრე კი არა ვარ. დიახ. ამ ბრძოლამ მოიტანა ის, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების დახმარებით ამ ქვეყანას საერთაშორისო მასშტაბით. აი ეს მოიტანა თქვენმა ქუჩა წანწალმა და არა ბრძოლამ. გამოიყენეთ ხალხი, გამოიყენეთ მხარდამჭერები და პრაქტიკულად ქვეყანა საზომის მანძილზე. სამწუხაროდ ბატონ დავითთან კავშირის შეწყდა რამდენიმე წუთში მასთან გამოვასწორებთ და აღვადგენთ კავშირს. ნუკა, აი იცით რა მინდა გკითხოთ, როდესაც თქვათ გასაგებია თქვენი დამოკიდებულება ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებით, მაგრამ ქუჩაში ამ 6 თვის განმავლობაში არ იყო მარტო ნაციონალური მოძრაობა. იყვნენ სხვა პარტიებიც. ისინიც აცხადებდნენ, რომ არჩევნები გაყავდა და პრაქტიკულად ერთი და იგივე მოთხოვნა ჰქონდათ, რომ დანიშნული იყო ვადამდელი არჩევნები. ერთი და იგივე ნარატივი იდგნენ, ახო ერთი და მას დაგისვათ შეკითხვა. არაფერს არ მიაღწიეს. ივაჭრეს როგორც შეძლეს და კარგად სარფიანად, რაც შეიძლებოდა რომ გამოეგლიჯათ. პრაქტიკულად ეხლა დღეს ქალი გადადგა საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე და გამარჯვებად მიიღეს ეს ეხლა და ნუ აი ამაზე უკვე სასაცილოა ლაპარაკი, ხო? გადადგა ძალიანაც კარგი იმან ჩათვალა, რომ აი ეხლა უკვე განახლებულ მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს რომ არ შეუშალოს ხელი, ადამიანმა მიიღო გონივრული ნაბიჯი და უბრალოდ მართლა არავის არც კი უფიქრია რამხელა ტალახი და რამხელა შეურაცხყოფა გამოიარა ამ ქალმა. ყველამ აღიარა რომ არჩევნები არ გაყალბებულა. ყველამ ძალიან კარგად იცის რომ არჩევნები არ გაყალბებულა. უბრალოდ ვერ ააგორეს. არ გამოუვიდათ ახალი რევოლუცია და არც გამოუვა თუ ახო. ეს საქართველო აღარ არის უკვე ის ბატონ დავითი დაგვიბრუნდა 2003 წელს. ბატონ დავით, გაგიმეორებთ შეკითხვას. აი რა მიიღეთ, თქვათ, აი ქუჩის საპროტესტო აქციებით? და ოპოზიციის ბოიკოტმა უზრუნველყო ის, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების დახმარებით ჩვენ მივიღეთ უკანასკნელი შანსი ამ ქვეყნის გადარჩენის. ეს არის რიგგარეშე საპარლამენტო. არა, ოპოზიციამ შანსი მიიღეთ საკუთარი თავების გადარჩენის, თორე ქვეყანას განვითარება ჭირდება გადარჩენა. ქალბატონო ნუკი. ოპოზიციამ მიიღეთ შანსი, რომ საბოლოოდ არ გაიყულიყავით საზოგადოებისგან. არანაირად უზურპატორები ვიყავით, იმიტომაც მიგაბრძანეს 2012 ხელისუფლებიდან და ვერასოდეს ვერ დაბრუნდებით გასვით გარანტიას. ქალბატონო ნუკი, მოდით საკუთარ თავს ვცეთ პატივი და გარკვეული თამასა შევინარჩუნოთ ანალიზის და დებატების.
იმიტომ რომ აი ესე ასავალ დასავალის მდარე ხარისხის არგუმენტებით მე თქვენთან დავას და დისკუსიას არ ვაპირებ და მოდით რაღაც გარკვეული თამასა შევინარჩუნოთ ამ დებატებში და ეს წინასწარ დაწერილი მესიჯ ბოქსებით ნუ მელაპარაკებით ჩემზე ეს არ ჭირდება თქვენგან განსხვავებით აგიხსნათ რომ არც ჩვენ მოქალაქეებზე არ აჭირდება ეხლა ორხმაში ნუ მალაპარაკებთ გეთაყვა რა ვერაფერს ვერ გაიგებს ხალხი მაცადეთ დავამთავრებ და მერე ბრძანეთ ილაპარაკეთ გისმენთ კი ბატონო საქმე იმაშია რომ არა აი ეს პროცესი რომ არა ჩვენი გაუტეხელი ბრძოლა რომ არა ეს ბოიკოტი რომ არა ჩვენი დასავლელი პარტნიორები აი ეს უზურპატორები როგორც აქამდე დღესაც მთლიანად მიმართულები იქნებოდნენ ერთადერთი მიზნისკენ და ეს არის უზურპირებული ხელისუფლების ძალაუფლების უკანონოდ შენარჩუნება. ეხლა ახსენებდა დასავლელი მასშტაბების დემაგოგიას. მიშელის დოკუმენტს არ აწერს ნაციონალური მოძრაობა ხელს ამ დრომდე. თქვენ ამას როგორ აფასებთ? კი ბატონო, რატომ არ აწერს ხელს? რატომ არ გიჩნდებათ ეს კითხვა? იმიტომ არ აწერს ხელს. თქვენ გისვამთ ამ კითხვას. ხო, კი ბატონო, იმიტომ არ აწერს ხელს, რომ არ ეთანხმება ისტორიის გადაწერის მცდელობას ამ უზურპატორი ხელისუფლების მხრიდან 20 ივნისის მოვლენებზე საყოველთაო ამინისტიის აქტის სახით. იმიტომ რომ ეს იყო სისხლიანი დარბევა, ეს იყო ანტისაოკუპაციო მოძრაობის წინააღმდეგ და ამ მოძრაობის სისხლში ჩახშობის არა ბატონო დავით ეს იყო პასუხი უნდა აგოს თითეულმა დამნაშავემ ნუ ამახინჯეთ ოცინისის ფაქტს ნუ მელაპარაკებით კრემლის მესიჯ ბოქსებით თქვენი ადამიანი ხართ რომელიც აი ამ შეფასებებით ეთანხმებით საბჭოთა კავშირის არა თქვენ მელაპარაკებით რომელიც ბრძანებითაც ნიჩბებით დაჩეხეს და დახოცეს 9 აპრილს რუსთაველის პროსპექტზე გმირი ქართველი ხალხი. აი ზუსტად იგივეს იმეორებს თქვენ და მენტალობითაც და ფასეულობებითაც თქვენ ხართ საბჭოთა კავშირის ნაშთი რომელიც პარაზიტივით აზის ამ ქვეყანას ისერზე და რომელიც გასაგებია ბატონო დავით რომ ამ ქვეყანას მიეცეს შანსი ორხმაში ერაფერს ვერ გაიგებს მაყურებელი და მაყურებელს ცეთ პირველ რიგში პატივი რომ გამოიტანოს თავისი ხო და მაცადეთ რომ ვთქვა რაც მაქსიმალურად ვცდილობ რომ გაცალოთ ბატონო დავით ქალბატონ ნუკა მაინტერესებს თქვენ რა განცდა გაქვთ რატომ არ აწერს ნაციონალური მოძრაობა ხელს მიშელის დოკუმენტს მე გიტყვი ახო რატომ არ აწერს ნაციონალური მოძრაობა მიშელის დოკუმენტს ხელს ჩემი აზრით და ჩემი დაკვირვებით მიშელის დოკუმენტს ხელი არ მოაწერეს, მაგრამ შევიდნენ პარლამენტში, ყველაფერი აღიარეს, ნუ იქ თანამდებობებზეც მოთხოვნები გააგზავნეს, როგორც ვიცი, პარლამენტში. იაფასიანი, სირცხვილია, იაფასიანი, ფაქტებს გიყვები, ადამიანო, ბირჟაზე პოლიტიკური დებატების და კამათის უფრო მაღალი დონეა, ვიდრე თქვენ ახლა აფკვევთ აქ ეკრანიდან. შეგწყვეთ ფაქტებს. თქვენ უნდა რა არის ეს ფაქტები ლაპარაკობთ? რა არის ეს ფაქტები? მოდით დროს ნუ კარგავთ. რა არის ეს ფაქტები? რომელ ფაქტებზე მელაპარაკებით? აბა ერთი მითხარით. ის რომ თუნდაც თანამდებობები მოითხოვეს პარლამენტში რომ შევიდნენ ფაქტი. რომელი თანამდებობები მოითხოვეს? რომელი თანამდებობები? თქვენ ის ვერ გაგიგიათ რომ 9 წელიწადია ხელისუფლებაში ხართ და იმ თანამდებობების არხში გაერკვევით, რომლის მოთხოვნასაც აბრალებთ ოპოზიციას? მეტი არაა ჩემთვის. რას ვაბრალებ? ოფიციალური დოკუმენტი დაიდო, რას ვაბრალებ? ბატონო დავით. რომელი დოკუმენტი? ბატონო დავით. ჩვენ გვესმოდა ხელისუფლების მხრიდან გაკეთებული განცხადებები, რომ თუ ნაციონალური მოძრაობა შემოვიდა საქართველოს პარლამენტში, რატომ არის კარვები გაშლილი რუსთაველის გამზირზე? თქვენ რა შეგიძლიათ გითხრათ, აი თუ შებძანდა დეპუტაცია პარლამენტში, რატომ არის გაშლილი ახლა კარვები რუსთაველზე? რა საპროტესტებია? იმიტომ ჩემო ვახო, რომ არ უნდა დაუტოვოთ ამ ჯალად და უზურპატორ ხელისუფლებას არც ერთი სივრცე. შეიძლება ხმა იქნება აუწიოთ არ მესმის.
ეთერში. იმიტომ არის გაშლილი კარვები ვახო რუსთაველის პროსპექტზე, რომ ამ ჯალად და უზურპატორ ხელისუფლებას ჩვენ არ უნდა დაუტოვოთ არც ერთი სივრცე, სადაც ისინი კომფორტულად იგრძნობენ თავს. გარდა ამისა, გამარჯვების ფორმულა მდგომარეობს იმაში, რომ როგორც საკანონმდებლო ორგანოში, ისე ქუჩაში ჩვენ მათ უნდა გაუმართოთ ბრძოლა, რომლის საბოლოო მიზანი იქნება ამ რუსი ნამესნიკის საქართველოსთან და ხელისუფლებიდან გაძევება და ძალაუფლების მათი კლანჭებიდან გამობლევა. იმიტომ რომ ჩვენ სახელმწიფოც აღარ მე ახლა ბათუმში ვარ, ვერ ვხედავ რა ხდება რუსთაველის გამზირზე, მაგრამ მიჩნდება აი ასეთი კითხვა, როდესაც 40 გრადუსია ტემპერატურა ახლა. დეპუტაცია არის შესული საქართველოს პარლამენტში, სადაც გადასარევი კონდენსირება. ვინ არის აი ამ კამროებში? სხედან ადამიანები თუ ფორმალურად დგას ეს კამროები? იქნებ მოგვაწოდოთ ინფორმაცია, მე არ ვიცი რა ხდება და თქვენ მე ვიცი რომ ფლობთ ინფორმაციას და გვითხრათ რა ხდება. რა თქმა უნდა, არჩევნების შემდეგ, როდესაც გაიხსნა ეს ფრონტი თბილისის ქუჩებში, ეს ახალგაზრდები, რომლებსაც აერთიანებს მოწოდება საქართველოსთვის. ხა 40 და 50 ახალგაზრდა ვერ არის, მომხრეები მაინც თქვით რა. ჯამბაზობთ? თუ რა ხდება? არ ჯამბაზობ, რა 50 წლის კაცი ახალგაზრდა ადამიანებზე ვლაპარაკობდა. მათ გაუტეხლობას მაინც ეცით პატივი, თქვენსავით კონდიციონერებში რო არზიან და საქართველოსთვის ქვეყანა არიოთ. თქვენ სადაც თქვენ შიშისაგან სად გაიულით იმ კარავს ისი აულით გვერდს ვერც დაინახავთ. აი რა შემატყოთ შეშინებული. თქვენ იქ როგორ გაიულით ერთი მითხარით რა. აკვირდა შეურაცხყოფელი საუბარი. ყოველ შემთხვევაში იმ ადამიანებს ცოტა სუცოტა იმიტომ უნდა ხსეთ პატივი რომ აი ეს არის თქვენი თქვენს მაგივრათაც იბრძვიან. რომ თქვენ ფიქრობთ რომ მე უნდა მეშინოთ მაგ ცინიკურ სიცილზე გეტყობათ რომ გეშინიათ. იმიტომ რომ თვალებში ვერ შეხედავთ. იმიტომ რომ თქვენ პარაზიტირებთ ქართველ ხალხზე. გამიგეთ? თქვენ და თქვენნაირები ცდილობენ გაუხანგრძლივოლ ძალაუფლებაში ყოფნა ქართული სახელმწიფოს მკვლელებს და ჯალათებს. მადლობა, აი ეს არის თქვენი სახე და იქნებით ოპოზიციაში მუდმივად და მალე მაქედანაც უნდა გაგაქროთ იგივე ქართულ ოპოზიციაში ვერც ერთი თქვენი მომხრეები ყველა დიქტატორმა დაამთავრა სუდად. ეხლა ხართ გადასარევად და კომფორტულად რომ იმათან შეგწყვეთ მართლა თვალებში ჩახედო არა? გასაგებია, ქალბატონო ნუკა. ქუჩაში დგას თუნდაც დღეს. ქალბატონო ნუკა, საქართველოს პარლამენტმა მიიღო, თქვათ, გადაწყვეტილება უკვე კანონი რომ შევიდა ცვლილებები საარჩევნო კოდექსში, რომლის მიხედვითაც გარკვეული სახის რეგულაციები დაწესდა. მაგალითად, დაფინანსებას ვეღარ მიიღებს ლეიბორისტული პარტია, პატრიოტთა ალიანსი, ის პარტიები, ვინც არ შევიდა საქართველოს პარლამენტში. ამას ოპოზიცია აღიქვამს იმათ, რომ ეს არის ანგარიშსწორება. ბახო, ბოლოს სიტყვები არ მესმის, მითხარი? ოპოზიცია ამას და თავად დათელაშვილი აღიქვამს როგორც ანგარიშსწორება. თქვენ როგორ აღიქვამთ? უნდა ფინანსდებოდეს თუ არა ლეიბორისტული პარტია, პატრიოტთა ალიანსი, რომელიც არ შევიდა პარლამენტში. ისე რომ ყველა პარტიამ, ბახო, ყველა პარტიამ თუნდაც რომელსაც მიცემენ და ერთი ადგილი მაინც ექნება ხალხისგან მინიჭებული მანდატი ვალდებულია ეს მანდატი ხალხისთვის ამუშაოს და არა საკუთარი თავისთვის. ასე რომ მე მიმაჩნია რომ ამ კანონით ამომრჩეველის უფლებაა დაცული, რომ მე როგორც ჩემი ამომრჩეველი, რომელსაც მინდა რომ ჩემი არჩეული ადამიანი იყოს პარლამენტში და მე იქ გავიგონო ჩემი ხმა მისგან. ის ვალდებულია შევიდეს და გააკეთოს ის საქმე, რასაც საკანონმდებლო მუშაობა ქვია. ასე რომ მე მივესალმები ამ კანონს. ბატონო დავით, თქვენ როგორ აფასებთ? აი ადამიანი ხომ გეუბნებით მიუხედავად იმისა რომ მას აქვს იმის უფლება გამოთქვას თავისი აზრი რაოდენ აბსურდული აცნობიერებს იმას რომ ერთი თავმოყარეობაზე არ არის დამსახურებაზეა ლაპარაკი ერთი წუთით მაცადეთ დროს კარგავთ გისმენთ ბატონ დავით უკაცრავად საქმე იმაშია რომ ეს ქალბატონი ვერც კი ერკვევა იმ პოლიტიკურ თემებში რომლებზეც ლაპარაკობს და აგიხსნით რატომ
იმიტომ რომ აი საიდან მოიტანა ქალბატონმა ნუკიმ რომ ზუსტად მაგალითად ნათელაშვილის ამომრჩევლის დაკვეთა არ არის ის, რასაც აკეთებს ნათელაშვილი რო არ შედის ამ პარლამენტში. თუ თქვენ გგონიათ რომ მარტო თქვენი აზრი შეიძლება იყოს დომინანტი ამ საზოგადოებაში. მაშინ ისიც არ უნდა აღელოდეს რომ არ მიიღებს არაფერს პრივილეგირებულს იმ მანდატისგან. აი მომისმინეთ ერთი წუთით რა აი აღმაშფოთებელი ბოდვებია რა აი ადამიანი გამოხატა ბოიკოტი არის პოლიტიკური ბრძოლის ერთ-ერთი ინსტრუმენტი რომლის სარგებლობის უფლება აქვს ნებისმიერ პოლიტიკოს და პოლიტიკურ ძალას. კიდევ ერთხელ მოგიწოდეთ რომ კორექტული ვიყოთ მით უმეტეს რომ დებატის მეორე მხარეს ქალბატონი არის და მე მგონი ვართ პატივისცემა. აბა რა დავარქვა იმ შეფასებებს რომლებსაც ჩემი ოპონენტი აკეთებს აი ამ მამას პოლიტიკასთან არაფერი იმიტომ რომ არგუმენტი არ აქვს საწინააღმდეგო მითხრათ რამე და გადადიხართ შეურაცხყოფაზე რომელ შეურაცხყოფაზე გადავდივარ ახლა მე ვაკეთებ შეფასებებს რომ ეს არის პოლიტიკური ბოდვის მაგალითი და ნიმუში იმიტომ რომ თქვენ არ გესმით ის თემა რაზეც ლაპარაკობთ მე გეუბნებით რომ შალვა ნათელაშვილის და ნებისმიერი იმ პოლიტიკური ძალის ამომრჩევლის დაკვეთა იყო ის რომ თუნდაც შალვა ნათელაშვილი როდესაც ამომრჩეველი ხმას გაძლევს დაკვეთა არის ის შებრძანდა საკანონმდებლო ორგანოში და იმუშაო აი არ გესმით პოლიტიკა და რაზე გელაპარაკოთ აი ძალიან კარგად ისიც მესმის რა საბოტაჟის როგორ გაწყობთ ეს არელა ქვეყანაში და თქვენი მესის ბოქსებიც მესმის გადასარევად რა გასაგებია ბოლოს მინდა კითხოთ და უნდა დაგემშვიდობოთ ანუში მქონდა დღევანდელი გადაცემის რომ ბოლო გაჩერება იქნება 2 ოქტომბერი როგორი იქნება ეს ბოლო გაჩერება ქალბატონო ნუკა შემდეგ ბატონო დავით და დაგემშვიდობებით მე ვფიქრობ ამას 2 ოქტომბერს ვილაპარაკოთ ამაზე იმიტომ რომ ქართული ხალხი ბრძენია და ის ყოველთვის აკეთებს სწორ არჩევანს ბატონო დავით რას ფიქრობთ თქვენ რა იქნება რა მოხდება 2 ოქტომბერს ობიექტურად უნდა შევაფასოთ ის მოცემულობა, რომელიც იქმნება და დინამიკაში შეიქმნება 2 ოქტომბრისთვის და აქ გადამწყვეტი მნიშვნელობა ექნება იმას, თუ რაოდენ მოვახერხებთ ოპოზიცია და საერთაშორისო თანამეგობრობა ამ უზურპატორ ხელისუფლებას 2 ოქტომბერს შეუძლოთ გაგამარჯვებინოთ მაინტერესებს გაყალბების ველი და ჩემ ოპონენტს მინდა ვკითხო ბოლოს თუ არ გააყალბა არჩევნები რატომ გახდა იძულებული და გადამდგარიყო იძულებით არ გადამდგარა ძალიან ის არგუმენტია იძულებით კი არა ახალი პოლიტიკური რეალობიდან და საარჩევნო კოდექსისგან გამომდინარე ის არ დარჩა ხელისშემშლ რა კოდექსის კიდევ ერთხელ არ მიიღო პარლამენტმა ხსრულებები თუ არ იცით მე უფრო მეც გეტყვით ქალბატონი ჟვანია აუცილებლად დაასრულებს თავის კარიერას განსაჯდელის სკამზე ეს ქალბატონი აუცილებლად გააგრძელებს ლაპარაკი და უფრო დაშორდებით ყველა ჩაჯდება იმიტომ რომ ქართველ ხალხს წარსა უზენაესინება გასაგებია ძალიან დიდი მადლობა ნუკა არველაძეს დავით ნებიერიძეს რომ მიიღეს გადაცემაში მონაწილეობა ახლა სტუდიაში უნდა გადმოვინაცვლოთ აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატები ლევან ანთაძე ნაციონალური მოძრაობიდან და ილია ვერძაძე ქართული ოცნებიდან საგამომშვიდობისა მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის პირველ რიგში ნუკა არველაძემ დასვა წერან შეკითხვა რომ იძახდნენ არ შევდივართ არ გვინდა თანამდებობებიო მაგრამ აი აჭარის უმაღლეს საბჭოშიო მიიღეს თანამდებობები იმიტომ რომ ხელფასები მიიღონო ისევ ხელფასებს ვერ მიიღებენო და დავუპირდი რომ მე ამ შეკითხვას დაგისვენებთ ანუ აქ რეგლამენტიო ისე არისო მოწყობილიო თუ რომელიმე კომისიაში არ გაწევრიანდნენ ხელფასებს ვერ აიღებდნენ ხო ძველ ხელფასებს ჩვენ არც ვიღებთ და არც ვითხოვთ არიღებთ ანუ ისე ხართ ახლა უმაღლეს საბჭოში ანუ არა ხელფასებზე ალბათ ეგ საუბრობს იმაზე რომ რეგლამენტ ჩაწერა თუმცა ეს ანტიკონსტიტუციურია მაგრამ წერია რომ კომიტეტში ანუ სხდომაზე ვიყავი მე ფაქტიურად და დეპუტატი არ ყოფილა რადოების ხელფასი არ ამიღია. აქ საუბარია წინა პერიოდზე, იმ პერიოდზე, როდესაც ჩვენი უფლებამოსილება ცნობილი იყო და ხელფასის ჩვენ არ აგვიღია ხელფასი, იქ ჩანაწერი არის რომ წევრად
ითულება, ანუ ხელფასის ათვლა იწყება იქედან, როდესაც კომიტეტში რეგლამენტში არის ჩანაწერი. კომიტეტში თუ გაწევრიანდები, მას შემდეგ იღებ ხელფასს. და ამიტომ გაწევრიანდნენ კომიტეტშიო, რომ ხელფასები არ დაკარგონ. უმაღლეს საბჭოს დეპუტატმა ქალბატონ რა ქვია სახელი მითხარი? ქალბატონ ნუკას რო ვკითხოთ, რა უნდა უქნათ კომიტეტებში? კომიტეტებში არ უნდა გავწევრიანდეთ? ანუ რას გვთავაზობს, რომ ვიყოთ წევრები და ვთქვათ მე ჯანდაცვის კომიტეტში არ ვიყო ქალბატონი მედია იურიდიულ კომიტეტში თუ რა უნდა გავაკეთო? ანუ ეს არის ლოგიკური. რატო წუხს ასე მწარედ ახლა რომ გაქანებული ქოცია ეს ქალბატონი ეტყობა და ინერვიულოს ქოცებზე აგერ აქვს ანერვიულო მით უმეტეს ძალიან ბევრი. გასაგებია, მადლობა. ბატონო ილია, პირველი მონაკვეთი უმაღლესმა საბჭომ დაასრულა. გახვედით საგაზაფხულოს შვებულებაში გახვედით, ანუ უпростоრად საზაფხულოს შვებულებაში გახვედით. რითი იყო აი ეს მონაკვეთი მნიშვნელოვანი უმაღლესი საბჭოსთვის? ჩვენ გვახსოვს, მთელი ამ თვეების განმავლობაში იყო იმაზე საუბარი, შემოვიდა და ოპოზიცია არ შემოვიდა და შემდეგ შემოვიდა. აი რა იყო მნიშვნელოვანი აი ამ 8 თვეში? დიდი მადლობა შეკითხვისთვის, მაგრამ მაინც დავიწყებ პატარა რეპლიკით რა, ორ საკითხზე გავამახვილებ ყურადღებას. რატო აანერვიულებს ლევან და იმიტომ რომ სწორი რაღაცა თქვა და ოპონენტმა ძალიან შეურაცხყოფელი და ცინიკური პასუხები გასცა. თანამდებობა არის მოადგილეობა ბატონ ლევან და ქალბატონმა თქვა, რომ შევიდნენ და მოადგილეობის თანამდებობა მოითხოვეს, არ მოითხოვეს. თქვენი კითხვა სხვა იყო. თქვენ კითხვას სწორად უპასუხეთ, მაგრამ იქ იყო შეურაცხყოფა და ის ქალბატონი იყო მართალი. ეს პირველი და მეორე იმ ბატონს მინდა. შეურაცხყოფა სიმართლეს იმ კაცმა მიაყენა შეურაცხყოფა, რომ გაერკვიეთო პოლიტიკაშიო, არ მოუთხოვიათო თანამდებობებიო და ამ დროს მოითხოვეს და ამაზე საუბარი. მოდის მოვიხდი, რეგლამენტში წერია, ჩვენ ხო არ მოგვითხოვია რაღაც ისე თქვენ ხართ ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე, ხო? რეგლამენტით თქვენი მოადგილის თანამდებობა ვის ეკუთვნის? კი, მაგრამ ოპოზიცია რეგლამენტით არის გაწერილი. აქ საუბარია როგორც შარლ-მიშელის დოკვა. აქ არ ევახტება რაღაც. გასაგებია, მაგრამ იმ ქალბატონს ჰქონდა ინფორმაცია და თქვა. ასე რომ, როდესაც იქნება საკანონმდებლო ორგანო, იქ განაწილებულია თანამდებობა. რეგლამენტით გაწერილია მაგალითად უმრავლესობას ბატონ ილიას უწევს კომიტეტის თავმჯდომარეობა, ოპოზიციიდან ადამიანი უნდა იყოს კომიტეტის თავმჯდომარის. მაგალითად ჩვენ დროს ასეთი იყო ვიცე-სპიკერი იყო უმაღლეს საბჭოში ოპოზიციის, რაც დღეს არ არის და ანუ რაც რეგლამენტით გაწერილია და რაც კანონმდებლობით ეკუთვნის და არა შარლ-მიშელის დოკუმენტი. შარლ-მიშელის დოკუმენტით 5 კომიტეტი ეკუთვნოდა, ამაზე რა თქმა უნდა პარტია მე ვიცი ნიკამელიას პოზიციაც იყო ამას საუბარი. იმაზე ვარს ამბობენ, რადგან არ აქვს ხელი მოწერილი და მორალურად სწორია, მაგრამ საუბარი იმაზე, რომ რეგლამენტის მიხედვით რაც გეკუთვნის, მაშინ საერთოდ არ შევიდოდით და გაეუქმებიათ, ხო, 7 თვე ჰქონდათ ამისთვის, რომ გაეუქმებიათ. ამაზე საუბარი დღეს, როდესაც ქვეყანაში ამდენი პრობლემა უბრალოდ ზედმეტი. მოდი გააგრძელოს ბატონო ილია, მაგრამ და იმ პროტესტი და გავცე საზოგადოებრივ მეცნიერებებში ვახო. იმპერატივები არ არის. ანუ იმაზე კამათითო ამომრჩეველი რას ფიქრობს და ამომრჩეველმა რა დაუკვეთა, ასეთი გახაზული და იმპერატიულად დაწერილი არ არის. აი ძალიან ნიშნის მოგებით რომ საუბრობდა თქვა ქალბატონის ოპონენტი და ამ შემთხვევაში ჩვენ ვეყრდნობით ხოლმე ან ავტორიტეტებს, ან უმრავლესობის მოსაზრებას და ჩვენ ყველამ კარგად ვიცით საერთაშორისო საზოგადოების მოსაზრება, რომ ამომრჩეველმა მოგცა ხმა ნიშნავს ეს ხმები უნდა რეალიზდეს პარლამენტში და უმაღლეს საბჭოში. ეს იყო საყოველთაოდ მოწოდება, თორე იმპერატივი კიდევ ვიმეორებ არ არის და ესეთი ნიშნის მოგებით საუბარი თან შეურაცხყოფელი ტონით ფიქრობ არ იყო სწორი. შეიძლება ერთად შეგეხებით იგივე მაგ თემას ლეიბორისტული პარტიის და პატრიოტთა. მაგაზე გადმოვალ, მოგცემ საშუალებას შეფასებას მაგ კითხვას. ეხლა რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, ეხლა ჩვენ დავასრულეთ რა თქმა უნდა პირველი საგაზაფხულო სესია. და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ბევრი საინტერესო რამ მოხდა ამ პერიოდის განმავლობაში. აჭარის უმაღლეს საბჭოში მარტო 18 საკანონმდებლო ინიციატივა იყო, მათგან 7 ინიციატივა იყო საქართველოს პარლამენტისთვის, ასე ვთქვათ, იქ საკანონმდებლო ცვლილებები იყო ამ ინიციატივით ინიცირებული. ასევე ჩვენ ვიცით, რომ ზოგადად საკანონმდებლო ორგანოს ორი ფუნქცია აქვს. ძირითადი, ეს არის საკანონმდებლო და საზედამხედველო ფუნქცია. ჩვენ
საზედამხედველო ნაწილში გვაქვს საკმაოდ დიდი, ვთქვათ, ცვლილებები, ეს არის წინა საკონსტიტუციო რეფორმების შედეგად და რეგლამენტის ცვლილებების შედეგად. ჩვენ გვაქვს მინისტრის საათები, რომლებიც ასე ვთქვათ, რეგლამენტის შესაბამისად ჩატარდა, ჩვენ მინისტრები ყავდა დაბარებული და შესაბამისად მოვისმინეთ მათი ანგარიში. ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ საერთაშორისო ორგანიზაციებთან და გამჭვირვალეობის, ასე ვთქვათ, ინდექსით აჭარის უმაღლესმა საბჭომ დაიჭირა ერთ-ერთი მაღალი ადგილი საქართველოს ინსტიტუციებს შორის და ძალიან მაღალი პროცენტით შეფასდა. ეს არის იმის შედეგი 97 თუ არ ვცდები. პირველ ასეულში იყო? მაღალი ადგილი რომელი? მან საუბარი, მან არის შეფასებაზე საუბარი და მინდა გითხრათ ვახო რომ აჭარის უმაღლეს საბჭოში ეს ინიციატივების სიმრავლე, რომელიც იმ საკონსტიტუციო ცვლილებიდან გამომდინარე მოდის, იმიტომ რომ მარტო პირველ სესიაში ჩვენ ვთქვათ ფაქტიურად 4-ჯერ მეტი ინიციატივა დავარეგისტრირეთ და განვიხილეთ და მივიღეთ, ვინმე 4 წლის განმავლობაში მთლიანად, რადგან მაშინ სხვა პროცესები იყო, რომლებმაც განაპირობა შემდგომ ეს ცვლილებები. რაც შეეხება ახლა ვთქვათ ზოგადად ქვეყანაში თუ მაღაზიაში. აი ოპოზიცია რა შემოვიდა, უფრო ვთქვათ, გააცოცხლა თქვენი მუშაობა თუ უფრო დაიძაბა შიგნით ვითარება უმაღლეს საბჭოში? რა არის იცით, ეს არის პოლიტიკური ყოველდღიურობა, აქ დაიძაბა, გაცოცხლდა, არ გაცოცხლდა, ამაზე მსმენელმა და მოსახლეობამ გააკეთოს დასკვნა. ჩვენ ვაკეთებდით საქმეს და გავაკეთებთ საქმეს და გავაგრძელებთ. რა თქმა უნდა, ჩვენ იმიტომაც არ ვაკმაყოფილებდით იმ განცხადებებს, რომ ჩვენთვისაც მისაღები იყო ის, რომ ამორჩევლის ნება უნდა იყოს რეალიზებული და არანაირი დისკომფორტი არ მაქვს. მე თქვენ წარმოიდგინეთ იმით, რომ ოპოზიცია არის პარლამენტში პირიქით, უმაღლეს საბჭოში, იმიტომ რომ პირიქით ისინი უნდა იყვნენ ჩართულები ამ პროცესში. სამწუხაროა ოღონდ ის ფაქტი, რომ ზოგან პოლიტიკური დივიდენდების დააწერის ნიშანი ეთყობა ხოლმე ქმედებას, თორე ძირითადად რა თქმა უნდა, იმათ თავისი დღის წესრიგი აქვს, ჩვენ ჩვენი დღის წესრიგი აქვს. და მინდა თქვენთან გადმოვიდა ბატონო, და თქვენ როგორ აფასებთ აი ამ 8 თვეს უმაღლესის საბჭოს რა ხდებოდა აი ამ 8 თვის განმავლობაში და რა იყო ზოგადად უმაღლესი საბჭო რო ვთქვა რომ ძალიან აქტიური ორგანოა და აქ ბევრი რამე წყდება, რეალურად არ არის მოდი ვთქვა სიმართლე რა. ეს არ არის გადაწყვეტილებების მიღები ორგანო და ასე იყო ყოველთვის. ესეთ უმაღლეს საბჭოში თუ არაფერს არ წყვეტს და არაფერი არ იცვლება, რატო ხართ იქ? რატომ ვართ? იმიტომ ვართ, რომ ყველა რგოლში, სადაც ხელისუფლება და ყველა რგოლში შევძლოდა გავაუმჯობესოთ მოსახლეობის ცხოვრება, იმით რომ ქართულ ოცნებას შეუქმნათ გარკვეული პრობლემები, რეალობა დავანახოთ, ცხოვრებისეული პრობლემები დავანახოთ, იმიტომ რეალურად ესენი სხვა სამყაროში იმყოფებიან, სხვა ქვეყანაში ცხოვრობენ, საქართველოში არ ცხოვრობენ და სხვა რაღაცებს უყურებენ, კმაყოფილები არიან იმითი რაც ხდება და მე მგონი აჭარის საზოგადოება და ქვეყნის საზოგადოება კმაყოფილი არაა დღეს განვითარების დონით, ხო მინიმუმ რო ვთქვა და არ ვთქვა არაფერი იმ სოციალურ მდგომარეობაზე, სიღატაკეზე და ასე შემდეგ, რაც ქვეყანაში თუნდაც ვაქცინაციის პროცესზე, რომელიც ფაქტიურად ჩავარდა და რა ვიცი, აწიგბირდებიან რომ ავაშენებთ ქვეყანასო, თუმცა ეროვნულ გეგმაში სხვა ეწერათ და უკვე საკმაოდ მინიმუმ 30% მოცული უნდა ყოლოდათ. რა ვიცი, მე ესე უყურებ ამ ამბებს. გასაგებია. ბატონო ილია, რო გავცდეთ აჭარის უმაღლეს საბჭოს, ოპოზიცია ამბობს, რომ 2 ოქტომბერს იქნება ფინალი, პოლიტიკური ფინალი, რომ ქვეყანაში ვადამდელი არჩევნები დაინიშნება მომავალ წელს, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თქვენ როგორ უყურებთ 2 ოქტომბერს? რა შეიცით საქმე? მიდგომები ფასდება ზოგადად. მე მესმის რა თქმა უნდა იმ ადამიანების, ვინც ცდილობს მოსახლეობის დეზორიენტაციას, შეცდომაში შეყვანას, რაღაც სხვა ინტერესებისკენ, სხვა აქცენტებისზე, ყურადღების გამახვილებისკენ მიმართვას მათი აზროვნების, იმიტომ რომ თავარიდან, ვთქვათ, მოხდეს გადახვევა. თავარი კი არის რა? არის მიდგომა, არის ნება ხელისუფლების, თუ როგორ უნდა აორგანიზოს ქვეყანაში ინსტიტუციები, თუ რა უნდა აკეთოს იმისთვის, რომ სიტუაცია ქვეყანაში მუდმივად დინამიურად ვითარდებოდეს და ამაზე ციფრები საუბრობს. ჩვენ ვიცით რომ აი რთული პერიოდის მიუხედავად ჩვენ აი ბოლო პერიოდში დაახლოებით 3 მილიარდი ლარი მცირე ბიზნესის ხელშეწყობაზე ჩაიდო. სოციალური დახმარებების პაკეტი 1.3 მილიარდი ლარით შემოიფარგლება. რა პერიოდზე საუბრობთ? ბოლო 4 წლის განმავლობაში ჩვენ გვაქვს ეს
ეხლა ბოლო ინიციატივა, რომელიც რეგიონულ განვითარებებს ეხება, 9 მილიარდი ლარი არის უკვე მიმართული რეგიონებისკენ, რომლებიც ინფრასტრუქტურულ ნაწილში აქტიურად ჩაებნება. ვინც მოგზაურობს ბათუმი-თბილისის გზაზე, ადვილად შეამჩნევს იმას, რომ ამ პანდემიის პერიოდშიც კი ინფრასტრუქტურულ ნაწილში გაკეთდა ბევრად მეტი, ვინმე წინა ბევრი წლის განმავლობაში და ეს ფაქტია, ეს სახეზია ბათუმშიც ჩვენ ვხედავთ აქტიურ მუნიციპალიტეტის აქტიურ საქმიანობას იმისთვის, რომ მოსახლეობის ცხოვრება, ბიზნესის ხელშეწყობა ბევრად უფრო აქტიური იყოს. ჩვენი ცვლილებათა პაკეტების ციფრებით შეგვიძლია ჩამოთვალოთ, რომლითაც შეზღუდულებს შესაძლებლობის პირებს გაეზარდათ დახმარება, როცა თქვათ მოსარგებლეთა პაკეტი 100,000 ქულებზეა საუბარი 100,000-დან 120,000-მდე გავზარდეთ და ამით უფრო მეტი ადამიანი, როცა ვეტერანების თქვათ პაკეტი გაიზარდა 8-დან 12-დან 20,000-მდე, როცა პენსიონერების პაკეტი 23,000-მდე გაიზარდა. ანუ ყველა ეს რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის შემადგენელი იმისი, რომელიც გამოხატავს ნებას პოლიტიკური ორგანიზაციისა, რომელიც არის ხელისუფლებაში. ნება უნდა შევადაროთ ნებას და უნდა თქვათ ის რომ ხმას როცა აძლევ შენ პოლიტიკურ ორგანიზაციას რა განზრახვა აქვს და რა უნდა მას შენი ქვეყნისთვის და არა ლოკალური რაღაც მიზეზების წამოწევით ქვეყნის არევას მუდმივად ქართულ ოცნებას არ გაუჭირდება 53%-ის მიღება თქვენ ამას არ უნდა გაუჭირდეს ქართულ ოცნებას არც 53-ის და არც 50%-ის მიღება, იმიტომ რომ ადეკვატურად შემფასებელი ამორჩეველი კიდევ გეუნებით ხედავს იმას, რაც უნდა დაინახოს, რაც უნდა შეაფასოს, თორე კრიზისი როა მსოფლიოში და ზოგადი მდგომარეობა რო რთულია ამას ყველა ხედავს. გასაგებია, მოდით ბატონ ლევანს მივცეთ საშუალება ახლა. ბატონ ლევან, აი თქვენ როგორ უყურებთ 2 ოქტომბერს რა მოხდება? 2 ოქტომბერს ის მოხდება, რომ ქვეყანა უნდა წავიდეს განვითარების გზით და შეჩერდეს ეს მარაზმი, რაც ქვეყანაში ბოლო 9 წლის განმავლობაში როგორც მეგობრები იძახდნენ, ხდებოდა ხოლმე. მე ვთქვი, რომ სხვა სამყაროში ცხოვრობს ეს ხალხი მეთქი რა. რაღაც ბიზნეს დახმარებიათ მილიარდნახევრიანით მერე რაღაცა. მოდი ავიღოთ სოციალურად დაუცველთა ბაზა ახსენეთ. თქვენ 100,000 ქული გავზარდეთ 120-მდე და იცით რამდენი ადამიანი შეემატა პანდემიის განმავლობაში აჭარაში? ზუსტად გეტყვით საქართველოს მასშტაბით. ზუსტად არა, აჭარას გეტყვით, ბოდიში 4,500 ოჯახამდე ცოტა მეტი მიემატა აჭარაში, ანუ დამატებით მოხდა სოციალურად დაუცველ, ანუ სიღარიბის ღვარს ქვემოთ და ჩვენ შევნახეთ აი თუნდაც რატო ვართ იმ უმაღლეს საბჭოში. ნახეთ ბიუჯეტის ცვლილება, რომელიც თავიდან ბოლომდე მორგებული არის ამ არჩევნებს. 51 მილიონს აძლევენ რაიონებს, რომ მე ადგილობრივ სამშენებლო ფირმებთან, ისევ მათ შემომწირლებელებთან ლამაზად დალაგდნენ, მე შეწირონ ეს ფული ქართულ ოცნებას და არჩევნებზე გამოვიდნენ და ისევ მოისყიდონ მოსახლეობა. 4,500 ოჯახი დაემატა და რამდენი თქვენ რა გონიათ სოციალურში რა თანხა დაამატეს? 1 მილიონი ლარი ამოიღეს სოციალურიდან. 1 მილიონი ლარი მოაკლეს ისე თითქოს ყველაფერი კარგად იყოს და ეს ოჯახები ამ პანდემიის განმავლობაში 20 წლის მარტიდან მაისის ჩათვლით 4,500 ოჯახია. ბათუმში მათ შორის 1,800 ოჯახია ასეთი, რომლებიც სიღარიბის ღვარს ქვემოთ მოხდა. გასაგებია პანდემიის გამო ქართული ოცნების უნიათობის და ასე შემდეგ ბევრი მიზეზის გამო, მაგრამ ბიუჯეტში რას ვეუბნება, ესენი ამ ადამიანებს ვერ ხედავთ. ეს ადამიანები ამათვის არ არსებობს. სიღატაკის ქვევითაც გაიზარდა საკმაოდ მნიშვნელოვნად ეს რაოდენობა, დაახლოებით 3,000 ოჯახამდეა სიღატაკის ნაწილში, სიღარიბის და სიღატაკის ნაწილში და ამას ბიუჯეტი თქვენ თუ ნახავთ აჭარის ბიუჯეტს, ნახავთ რომ იქ სოფლებში რაღაცას აკეთებენ, გზას იმას ძალიან კარგია, მაგრამ ეს ახსენდება საარჩევნოდ უბედურება ამაშია. ეხლა და ყოველწელს არჩევნებია ქვეყანაში. კი, ყოველწელს არჩევნებია და არჩევნებზე ახსენდებათ, მაგალითად სარეზერვო ფონდიდან დახმარებას ამ ხანაგირი ჟუაძე აძლევს აგვისტოს თვეში, როდესაც წინა წლის აგვისტოში, ესე იგი დაახლოებით 200 ფურცლიდან 180 ფურცელი აგვისტოს თვეში გაცემული იყო, ანუ 2 თვით ადრე შეზღუდვა. ხო ხდებით რა ხდება? ეს არის ჩვეულებრივი მოსყიდვა და მე ლამაზად ზიან ახლა თავიანთ ფანტაზიებში და საუბრობენ, აი როგორც ბატონი ილია გვესაუბრება რაღაც ციფრებზე, რომელიც 3 მილიარდი ჩაუდვია და ეკონომიკა არ განვითარდა. გისმენთ ბატონო ილია და შეკითხვა ახსენა ჩვენი მთავრობის თავმჯდომარედ. ხალხი საერთოდ ყველაფერს ხედავს და ხალხის რო მოусმენ, ხალხი რაღაცებს ამბობს და ამას ეს არის საგულისხმო ყოველთვის, როცა პოლიტიკოსი ხარ, უნდა მიაქციო ყურადღება. რა, მაგრამ რიჟვაძეზე ყველა ამბობს, რომ მასთან შესული განცხადება თუ ფონდში ფული არის უპასუხოთ და
დახმარების გარეშე არ გამოსულა. ეს არის ადამიანი, რომელიც ყველას განურჩევლად აი იმის მიხედვით რა სირთულე გაიარა ამ განცხადებამ და რა დონის პრობლემა აქვს ადამიანს 100%-ით კმაყოფილდება. ეს არის ჩვენი მთავრობის თავმჯდომარე. ეხლა რაც შეეხება სიღარიბის სიღატაკის მართალს ბრძანებს, ოღონდ ლოკალურ მომენტს პერიოდს იღებს. ანუ ჩვენ გვაქვს ესეთი სტატისტიკა, ხო, ჩვენ გვაქვს ესეთი სტატისტიკა. საქართველოში სიღარიბის ზღვარს მიღმა ადამიანთა რაოდენობა იყო 1.200.000 12 წელს. პანდემიამდე დიახ, პანდემიამდე ეს ციფრი ჩამოვიდა 760-770.000-მდე და პანდემიის დროს ისევ ავიდა 820 თუ 830.000-მდე სამწუხაროდ. ანუ რა თქმა უნდა, პანდემიამ სურათი დაამძიმა და ის რაც იყო ვთქვათ ამ 8 წლის განმავლობაში დადებითი ტენდენცია უარყოფითისკენ შეცვალა, მაგრამ ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ამასაც გამოვასწორებთ და ბიუჯეტში თანხა რო და გაითვალისწინოთ ამისთვის. რა თქმა უნდა, სოციალურს მილიონი ლარი რა არის გათვალისწინებული? მილიონი ლარი ამოიღეთ, ჩახედეთ ლარი არ ამოგვიღია და ერთი კაპიკი არ დაგიმატებიათ სოციალურ. კიდევ ერთხელ გეტყვით. ვინ გამცა პასუხი? მინისტრმა, ჯანდაცვის მინისტრმა შეხვედრაზე სადაც ვიყავით და ესწრებოდით, გითხრათ რომ ეს იყო წითელი ჯვრის მიერ გამზადებული მილიონი ლარის ერჯერადი დახმარების პაკეტი, სასურსათო პაკეტებზია ვახო საუბარი, რომელიც პანდემიის ტენდენციის წასვლის შემდგომ ეს პაკეტი არ დარიგდა. 4500 ოჯახი რო გაღარიბდა ბიუჯეტმა მათ შესახებ. ეს ადამიანები ეს დავამთავრებ, სახელი გვარი ცნობილია ეს ხალხი. არ შეიძლებოდა რომ არა საუბარი იმაზე სასურსათო არ შეიძლებოდა თანხა მიგვემართა სოციალურზე და ამ ადამიანებს დავხმარებოდით. სოციალური დაცვის ღონისძიებებში 1.300.000.000 ლარით გაიზარდა ბიუჯეტი. მაგისი სად გაიზარდა ხა ცვლილება ნახეთ თქვენ? ჩვენი ცვლილება. კარგი ხა თქვენ ლაპარაკობთ რაღაც აპრილზე. ოდეში რა ციფრებია ბიუჯეტის დაფიქსირება. გავიგე ბიუჯეტის ციფრები როა, მაგრამ მე გეუბნებით კონკრეტულად პანდემიის შედეგად 4500 ოჯახი აღმოჩნდა სიღარიბის ზღვარს ქვემოთ. თქვენ შემოიტანეთ ცვლილებები. დაამატეთ, ჯერ ვერ შეასრულებთ მაგ ბიუჯეტს გარანტიას გაძლევთ მაგის. შეუსრულებელი ბიუჯეტია, მაგრამ მთავარი მიზანი თქვენ შესრულება კი არ იყო. საარჩევნოდ დაიწყოთ რაღაცები და მე ქვაქვაზე არ დარჩენილა, როგორც იქნება და ამ 4500 ოჯახისთვის არ შეიძლებოდა რამე ჩაგედოთ სოციალურში ფული? ამოღების მაგივრად რო ჩაგედოთ, არ შეიძლებოდა. მილიონი ლარი ამოიღეთ სოციალური ბიუჯეტი და მილიონი ლარი როგორ არა არ ამოიღეთ? წეგახსნიდით სოციალური პროგრამი და ხო ამოიღეთ. სოციალური მე ეს არის პაკეტი. რას ქვია ვატყუე ბატონოელია, მოდის მოგიხდით რა. სოციალური პროგრამა არ გულისხმობს მარტო იმას პროდუქტის პაკეტს რა. კომიტეტის თავმჯდომარე ხარ და მინიმუმ ეს უნდა იცოდე. ამ ნაწილზეა ლაპარაკი. ამ ნაწილის მაგივრად ჩაგედოთ ფინანსური დახმარება არ შეიძლებოდა ამ ადამიანებზე? 6 მილიონი სწორედ იმიტომ არის ჩადებული და უპრეცედენტო ბიუჯეტი. რა 86 მილიონზე ლაპარაკი? გაიზარდა. ყო 51 მილიონს მაქედან თუ არ მინდა რომ თქვა ასე თქვია. არასწორად ორხმაში ვილაპარაკოთ ლევან, რატომ ლაპარაკობ? არასწორად 414 მილიონი. უებიო მეუბნები და ჯერ ბოდიში მოიხადე რა. სოციალური ბიუჯეტიდან მილიონი ლარი არ იყო პირდაპირი ფული, იყო არ იყო ამოღებული, ის იყო წითელი ჯვრის. არ იყო ეს ტავტოლოგია, ხა შენ ახლა სიტყვას ბიუჯეტში იდო მილიონი ლარი, კიდევ ერთხელ გიხსნი, ახლა კომიტეტის თავმჯდომარე ხარ მინიმუმ. სასურსათო კალათა, რომელიც ისევ გაიცემა ტალღა თუ წამოვიდა. ჩახედე ჩიგნით გადმარტებით ისევ გაიცემა ლევან, ისევ გაიცემა. გაიცემა, გავიგე, სხვა რამეს გეუბნები, სოციალურს მოაკელით ფული, მიმართეთ მუნიციპალიტეტებში, რო იქ კარგად ჯიბეები გაისკელონ მერე საარჩევნო. არ არის ეს. ამ 4500 ოჯახს რას ეუბნები, რას თავაზობ? ბიუჯეტი რას ეუბნები, რომ სოფელ ჯიბზას გავაკეთებ? მოადგილე ხარ, ბიუჯეტი რამდენი იყო ცვლილებამდე და რამდენი არის? თუ გაიზარდა ბიუჯეტი, სად მოაკლდა? რატომ ეუნები მოაკლდა? სოციალურ ბიუჯეტზე გელაპარაკეთ. ბიუჯეტი შედგება, მაშინ აგიხსნით ბატონო. ბიუჯეტს აქვს ბევრი ნაწილი, მათ შორის სოციალურიც. სოციალური და თქვენ მილიონი ლარი ამოიღეთ. ამოიღეთ თუ არა მითხარ? არა, ამოღება არ მომხდარა, გადაჯგუფება მოხდა. შეიძლება უბრალოდ ბიუჯეტიდან ამოიღეთ ერთი წუთი. ჯანდაცვისა და სოციალური ბიუჯეტი გაიზარდა. უბრალოდ თქვენ სხვა რამეს იძახით, რომ სხვაგან მიმართ. რა თქმა უნდა, გადაჯგუფდა პანდემია ქვეყანაში. გასაგებია. გასაგებია. გავიგეთ.
მნიშვნელოვანში გადავდივართ. გასაგებია. შემდეგი შეკითხვა მინდა დავსვა. ის პარტიები გასაგები კი არა, სხვა სამყაროში არის. ის 4500 ოჯახი. რამე უსასრულოდ ხოლმე გავაგზავნეთ ამ თემაზე. აგერ არიან იყურებენ და რას თავაზობთ? აბა უთხარით. რამე ყოველი დახმარებას შემთხვევისთვის ომის პროვოცირების შემდეგ ერთი თეთრი რო არ დაახმარეთ არავის, ესე არ იქნება ჩვენ ქვეყანაში. როგორ ყვების ზღაპარს ფაქტია გაუჭირდა ხალხზე ერთი თეთრი არ მიგიწევთ არავის. მაშინ ვიყავი ათასობით ოჯახი პირადად მაქვს შემოვლილი, მათ შორის ომის დაღუპული გმირები და თუ ლაპარაკობთ იმას რაც არის. ბოლო რომელ ბიზნესს არც ერთს არ დახმარებულ აბა მოიკითხე კარგად შენებლებში ხალხ გუბათმარით დაამთავრა მოიკითხე და ესეთი არ იქნება მე ძალიან ბევრმა არ და რა არ იქნება ბიზნესი რა შვაშია ყველას დავეხმარებ გახარიბებულ მოსახლეობაზე გეუბნები 4500 ოჯახზე რას უკეთებ მეთქი და ყველაფერს რას ერთ მილიონით გაიზარდა ამ ოჯახებს რას უკეთებ კონკრეტულად და რა გინდა რომ ითხრა 20 არ დაუჯდებ თუ ასას ბიუჯეტი ბათუმის მერიის ბიუჯეტი გაიზარდა მაგრამ 9 მილიონი ხელფასებში დაამატეს ყველა ცვლილებაზე მათ შორის ახლად და 25 მილიონს ხარჯავთ იმაში რა ქვია ხელფასებზე ისევ თქვენი ნათესავების და მომხრეების დასასაქმებლად იმას ლაპარაკობთ არ ვლაპარაკობ ეს რეალობაა იქ თუ 9 მილიონი დაამატეთ რატო ამ ხალხზე არ გაითვალისწინეთ საერთაშორისო ორგანიზაციის შეფასებები რომელი საერთაშორისო ორგანიზაცია გაფასება ნორმალურად რომელი გიყურებს ერთი კაცის მომები ხარ მთელი მთავრობა დაწყებული პრემიერები და დამთავრებული დეპუტატები რას ქვია დავამთავრე ეჭვიგებარება რას ქვია რომ მასია და იმის მონები ხართ ყველა არ რატო გადადიხარ ახლა შეურაცხყოფა არა ეს არის თქვენი ბუნებრივი მდგომარეობა რაშიც იმყოფება ეს არის ბუნებრივი მდგომარეობა და დამდგარი ლაპარაკობ რაღაცა წარმატებებზე ციფრებზე როცა გეუბნები ვალარიანი პენსია ჩაჩს დაანებე იმ დროს თქვენას აკეთებ და რისი გაკეთებლები მარტო საყოველია მომეცით საშუალება რომ კითხვა დავსვა დახარჯული ფული იმდენი რამდენი ბიუჯეტი წარიყო არის მართლა რა გავიგეთ დანარჩენი უმაღლეს საბჭოში და მომეცით საშუალება რომ კითხვები დავსვა ბატონო არ გეშლებათ სადახარჯოთ საკუთარ ჯიმეილი და პარტიის აგარია ადამიანს ვეხმარებ მე შემიძლია აღარ დავსვა მაშინ კითხვა და გავა ბატონო ილია მე მაინტერესებს თქვენი პოზიცია როგორი არის მიღებული ახალი საარჩევნო კოდექსი აი ამ კოდექსით რამდენიმე პარტია ვერ მიიღებს დაფინანსებას მათ შორის ლეიბორისტული პარტია პატრიოტ ალიანსი რამდენად სამართლიანად მიგაჩნიათ ეს რომ ისინი ვერ მიიღებენ იმის გამო რომ არ შევიდნენ საქართველოს პარლამენტში თქვენ როგორ აფასებთ ზოგადად რა თქმა უნდა კიდე დავიწყებ იმით რითიც დავიწყებ ასეთი სოციალურ მეცნიერებებში ესეთი იმპერატივები არ არსებობს ჩვენ შეგვიძლია ვიმსჯელოთ და სხვადასხვა გადაწყვეტილებები მიიღოს სხვადასხვა სოციალურმა ჯგუფმა სხვადასხვა სამეცნიერო წრეებმა სხვადასხვა პოლიტიკოსებმა ჩვენ გვაქვს ესეთი პოზიცია და ესეთი ხედვა რომ თუ კონკრეტულად არ ხორციელდება კონკრეტული საქმიანობა კონკრეტულად არ ხორციელდება ის უფლებამოსილება რომელი უფლებამოსილებას თუნდაც ამომრჩეველმა დააკისრა მას თუ არ ხორციელდება კანონით გათვალისწინებული რაღაც მოქმედებები მაშინ რა თქმა უნდა ჩვეულებრივად იმ ქმედებით ხო არაფერი მას არ ეზღუდება იმ ქმედებით ხო არც მისი უფლება არ ილახება არც სიტყვის თავისუფლება იზღუდება არც ქმედების თავისუფლება იზღუდება არის უბრალოდ პოზიორობა რომლის წახალისებაც არ შეიძლება რომ მოხდეს კანონის მიერ ამდენად არის როცა ხელფას მისცემ იმაში რომ არაფერი გააკეთოს ლევან ეს უკვე წახალისება პარტიას დაფინანსებას თქვენ კი არ აძლევთ ბატონო ილია და ბიძინა კი არ აძლევს და ქართული ოცნება კი არ აძლევს აძლევდა პარტიის შესახებ კანონი და თქვენ იქ შეიტანეთ სულილება რომ ეს ადამიანს არჩევნებში თქვენც უპასუხეთ ბატონ ლევანე უნდა ამოვწუროთ ეს თემა უნდა დაგემშვიდობა თქვენ როგორ აფასებთ აი ამ ცვლილებას ეს გაგრძელება იმ პოლიტიკის რასაც ახორციელებს ქართული ოცნება რა თქმა უნდა პარტიას აქვს იმის უფლება და საშუალება შევიდეს ბოიკოტი გამოუცხადოს არ შევიდეს და ასე შემდეგ ეს ჩვეულებრივი ამბავია უბრალოდ ეს არის ხელის გადაგრეხვის ტაქტიკა იძახის რომ არაფერში არ უშვილეთ ხელს კაცო გამოხატოს თავის რით უნდა გამოხატოს თქვენ 20 მილიონამდე დაფინანსება გაქვთ და რამდენი აქვს იმას რა ქვია ლეიბორისტულ პარტია რით უნდა გამოხატოს თუ წყაროს მოусმობთ იმით სხვა რამეს კი არ აკეთებთ ჩვენ რაში შეგვიშლის ხელს შემოდით ყველა თქვენ შემოდით პარლამენტში და ის არ შევიდა მისი გადასაწყვეტია ხო და ამიტომ კანონის მიერ იქმედება ეს და არა რაღაც მიზანი
მომხდარ ფაქტზე აკეთებ შემდეგ კანონშეცვლილებაზე. სხვა რამეს პუტინი კი არ აკეთებს. ვლადიმერ ვლადიმერიზე ეგრეთ წოდებული თქვენი დიდი არის ცვლება რიტორიკას. სხვა რამეს კი არ აკეთებს. აღარ მოგბეზრდათ ეს. სხვა რამეს კი არ აკეთებს. იგივეს აკეთებს, რასაც ბიძინა აკეთებს. ეს თქვენ ნახეთ რუსთავაზე, აღარ დაიჯერა. არ გამოვიდა. გასაგებია. მიხვდა ეს გამალვებული ქრონიკები და აღარ მოყვება ხალხი და აღარ იჯერებს. ქრონიკებს ხო ხედავთ იქ. მადლობა. ხალხი სტადიონზე ზის და ფეხბურთს უყურებს. ხალხი ჭაობში გადის და ფეხბურთის ჩვენ არ დაიბრალო ძალიან. ფეხბურთზე აღარ გადახვიდეთ. ხალხი ფეხბურთსაც თქვენ იმაშოვით ყველაფერს სპორტ სკოლა სპორტის სასახლეები 4500 ადამიანი საერთოდ ყველაფერი სიბრალეა გავიკე გასაგებია საშუალოდ ოჯახში არის გასაგებია და რამდენი ადამიანია გასაგებია მადლობა ლევან ანთაძეს თქვენ იმაზე ილაპარაკეთ ჩემი მადლობა არავინ არ დაგავალ ყველამ კარგად შეიკავეთ თავის და უმაღლეს საკუთარი მადლობა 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 ლევან ანთაძეს ილია ვერძაძეს მოკლედ ასეთ იყო დღეს ვახო ხიზბეშვილის თავისუფალი სივრცე ერთმანეთს უკვე შეხვედრით ორ შაბათს საღამოს 9-ზე მშვიდობიან ღამეს გისურვებთ კარგად ზარდებოდეთ